ფონდის მეგობრებს ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, ვინც დაგვეხმარა ყველა თითოეულ მათგანს დიდ მადლობას ვუხდი. დედიკო ადექი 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 ადექი. აი ასე. ადექი დედიკო წამოდექი. მოდი მოდი დედიკო მოდი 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 მოდი. ურა! აი მარიამს ასეთი დგომა არ შეეძლო თავიდან. ვერ დგებოდა ასე დამოუკიდებლად. მარიამს ჰქონდა გასტროსტომა ჩადგმული აი ამ ადგილზე, საიდანაც მარიამი იკვებებოდა. ოპერაციით დავხურეთ მერე. დაგვეხმარა ჩერნოვეცკის ფონდმა. მის შემდეგ დაგვჭირდა კიდევ ქიაქარის ოპერაციის გაკეთება. მაგისთვისაც დაგვეხმარა ჩერნოვეცკის ფონდი. ეს არის მარიამისთვის კვება, რომელსაც ვაბლენდერებთ, შეგვიძინა ჩვენ ფონდმა. ვუსურვებ ცხოვრებაში ჯანმრთელობას, პირველ რიგში ჯანმრთელობაა მთავარი, ბედნიერებას, წარმატებულ მომავალს. მარიამ ზარი დარეკე დედიკო, ეხლა ნამუნამ უნდა ვჭამოთ ჩვენ. თავიდან დაჯდომა არ იცოდა სკამმაგიდაში და შეგვიძინა ჩვენ ეს სკამმაგიდა ფონდმა, რომელშიც მარიამი უკვე კარგად ჯდება, უკვე იკვებება პირიდან. ეს წასწორი ჭირდებოდა მარიამის წონა რო გაგვეგო, წამალი რო სწორად მიგვეღო. ჩერნოვეცკის ფონდიდან ვღებულობთ დახმარებას მედიკამენტებზეც, პროდუქტზეც, სადღაც 2 წელი მიახლოებით იქნება. განვითარებისთვის დაგვჭირდა ჩვენ გახმოვანების წიგნები, მასაჟორები, უფრო წინსვლა გვაქვს ჩვენ. აბა წავედით დედიკო ჩვენ სასეირნოდ. ხო, დედიკო. მარიამს უკვე აქვს ცხელი წყალი და შეგვიძლია მარიამი ვაბანაოთ გემრიელად. მარი, შეხედე რა ლამაზი პლანშეტი მოგიტანე. ნახე, ნახე. აი მადლობ. მარიამს ამ ეტაპზე ჭირდება ტრახეოსტომის გადაღება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.